მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო და ჩემო კარგებო. ამავე ნახე დღეს ჩვენ რა ხდება მის ცხოვრებაში, ხო? ეს ჩვენი საყვარელი გაშლა. რა ხდება ახლა მის ცხოვრებაში, რა ცვლილებები მიდის? იფიქრეთ ახლა თქვენს პარტნიორზე. პირველი არკანი იქნება მისი დახასიათება და მაგეთ უკვე მიხვდები თქვენ რა ხდება, როგორ ხდება და თქვენია თუ არა და მე რა უკვე დანარჩენს გავაგრძელებთ ჩვენ. Ну, модит ехла на вот коншорис рахтеба, майнц патра сигнификация дала, так что вот вы видите, что эс майнц уже ушла, вот не гашла. Ну, а сука, мохты бенсти, а мне же какая сепарули дапринас. Да, а вот на вот рахтеба тквенс шорис ехла. Рахтеба. Ак შეიძლებაიт რა რაღაცა პერიოდი სრულდება თქვენს სიტუაციაში ნახეთ აქ ძალიან რთული პერიოდი იყო ან რაღაცა ეტაპი გამოიარეთ იცით იმიტომ რომ ну უფრო ჩემთან რა თქმა უნდა მოდიან ადამიანები ვისაც აქ ურთიერთობა კარმული კარმული ურთიერთობაში ხდება ხოლმე რომ დაუშვათ რაღაცა პერიოდი მიდის თუ ადამიანები სწავლობენ სიტუაციას ხო თქვათ გადიან თავის გაკვეთილებს, იმიტომ რომ არც ერთი პარტნიორის შემთხვევით ნამდვილად არ არის ჩვენ ცხოვრებაში და თუ სწავლობ და ხვდებით, ხო, მაშინ უკვე მიდის დასრულება. შეიძლება იყოს მტკივნეული, შეიძლება ბევრი რაღაცები გადაიტანეთ, შეიძლება ბევრ ამაზე უკვე თქვათ, ეხლა, ну, გადალახეთ ბევრი რაღაცები. ანუ მე გავაკეთე ყველაფერი, რაც კი შემეძლო, აქ ესეთი პოზიცია მოდის, კი აქ არის პოზიცია არის. Ну, გავაკეთე ყველაფერი, ჩემთან თქვენი, ანუ ყველანაირი ძალა ჩავდე, ყველაფერი ჩავდე. თუ რამე შემიძლო, ყველაფერი გავაკეთე. Და ეხლა გეძლება თქვენ შანსი. აირჩიოთ, ანუ არჩევანი გააკეთოთ თქვენ ამ ადამიანთან, გინდათ თუ არ გინდათ. იქნებით თუ არ იქნებით, ეს არის უკვე ბედის წერა თქვენი. ყველა ვარიანტი ან დგახართ არჩევანის წინ, ან ფიქრობთ სავარაუდოდ რა იქნება, ვიქნებით ერთად თუ არა, თუ ბედი რას იზავს, ხო? აი, კი ბატონო, დრო არ იცით, თქო, პასუხი არა გაქვთ, იმიტომ რომ გეუბნებით აქ ესეთი პერიოდი იყო, შეიძლება იჩხუბოთ, აქ შეიძლება იყოს ისეთი სიტუაცია, რომელიც ან თვითონ სიტუაცია შეიძლება ისეთი იყო, ან საუბარი ისეთი ქონდათ, რომ თქვენ დადებით არჩევანის წინ. მიიღირს თუ არა მე ეს ურთიერთობა, მავსებს ეს ადამიანი, არ მავსებს, თუ მარტო ნერვებს მიშლის, გაიგეთ, აი ეგეთი რაღაცა და სიტუაცია არ არის ეგეთქოთ, რომ ძალიან ესეთი ადვილი. ხო, შეიძლება კიდევაც გეუბნებით, რომ ადამიანი არაკეთებს, ну, თუ დებს ამ ურთიერთობაში, ხო, რამეს თქვათ, დებს ну именно именно ара раз თქვენ გჭირდებათ მაგრამ აქ ხო და გეუბნებით რომ აქ რაღაცა უფრო თქვენი გაკვეთილი იყო შეიძლება ხალის ან даже პირიქით ნახეთ რა ხდება ну вигатисес раз не თქვი ხალისთვის რა ანუ თქვენ მტკივნეულად გადაიტანეთ ეს რაღაც პერიოდი ხო მაგრამ აი აქ თქვენ არ გაგმაყოფილებთ რა იცით ადამიანის რესურსის ჩადება თქვენს ურთიერთობაში. გაიგეთ რა ხდება? ხან, იცით როგორ არის? ხან ბევრ ამის გააკეთებს ეს ადამიანი, შეიძლება თქვენთვის, ხო? ხან საერთოდ არ აკეთებს. ანუ თითქოს ბალანსზე რო ხედავ მე, გაიგეთ რა ხდება? ბალანსი. და ბალანსება არ არის და ეს შეიძლება თქვენ ბაღაზი ბრაზდებით რა და რო ну ისი არ არის თქვა ადამიანი თქვენთან თქვენთან როგორც თქვენ გინდათ შეიძლება ვერ მოდის და უშოთ გელოდებით ვერ ან მოდის და თქვა ეხლა არაკეთებს იმას რაც თქვენ გინდათ ესეც შეიძლება იყოს ну დაახლოებით მე გითხარი თქვენ ენერგია თქვენ თვითონ მიხვდებით თქვენი სიტუაცია თუ არა ვიღაცა შეიძლება ბლოკში წყავთ და ადამიანი იმიტომ რომ და ვიღალე უკვე რა ყველაფერი რატომ უნდა გავაკეთო მე და არა შენ რატომ არ უნდა გავაკეთო ყველაფერი თქვა რამე ურთიერთობის ну პატარა რესურსებს ადამიანი ვიდრე თქვენ და ამიტომ დაიღალე შეიძლება ეგეთი პოზიცია იყოს
Nahot, ehla, amcuci, magisi, emoțiuri, potențial, roguri, emoțiuri, roguri, curznop, se sademiani, taus, nahot. Rahte, ehla, mis, sahlis, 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 Rah sulșe, rah uhari amadamians, rah spin samadamians, mraze anvize odsnebobs, vin uhar samadamians, șef hedute hacun, risi și șebi gabsta, da sa e tura sa pireps rah, misic medepepe, samomavul, sa e tura na hote hlaba emoțiile drugurare, nu na hote hlaba princip și se domeni resurși. Eha, este de mine, are sroguri. Ai nu, rugura, se zice, ce n-a rahte, bai, se zice, are atiani, hmalebis, e să curas nici n-a se zice, roce titun adamiani, ucu mi vide im duneze, rohte baro, ai ikei om, pentaglebis, ajera, ro ai ase ucu arșe i treba, i se de mine, zang argat, rohte baro, unde titunans ceadus rame resurse, interom, Atiani o cogeobne băciun rom, princip și anumivida im donem de im picam de movida ex situația rom, titul ne hlava, hteba, a jak na hrd cu e psurome vice, rom, e tuna gava, că tu raha se mi ce mi zlie, mi mak ola neri resurse, mi ce mi zlie, ta na are zalina în partovanie, ar zalina se ti amak e, ga e gita adamiani, nu, mi verget cu tu ne hlava, se da ușuda masehla, Ac energie are, da, are și sraga, că tu aram șunier ca în tu esa, da, și pirichi de citrogurares, da, și vet hoderul tkveni, mu kmedit magaze, anu ce ro aisem tkineul în momente de rad ca moi, iar ce eleva, tkveni țarmate, va intru, manda, manda, oh, la esete, pirul de rexie, ha, cort, hebez de dopale plus, că de o țala, țcali are țlire, da, tkveni si țlire, magaze, țfate șores, ძალიან მოქმედებს, გაიგეთ? Და ამიტომ ეხლა ეს რო უყურებს შეიძლება თქვენ რესურსობას, თქვენ როგორი რესურსიანი ხართ, ხო? ეს რესურსი ამაზეც, ნუ, მოქმედებს ის, რომ მეც უნდა გავაკეთო საკმარისები, ყო აი ესეთ პატარა ბიჭუშკას როლში, რა თუ დაუშვოთ ეხლა ან არ მუშაობდა, ან ანუ ნახავთ ეხლა ჩვენ რა თქმა უნდა რა ხდება, მაგრამ აქ შემიძლია გითხრათ ძალიან მაგარი რესურსი ადამიანს და Că picribuli a xei liba, ana halet apiec, amada mia, nisim druga modis, haruțati, anci harh malebis, ugua modis mahalita lebis, șemdec modis tuzi, ho, da tuz gamu ax, anu tuzi are, o tuz zalare, mahali zalare, anu ruca ugua kehmare, ba șem tuitun ugua ahar șegizli, uda hmare, ba kcir de baruca da mia, ugua stohov, smersul, rudundi, asovi, uda mehmare, da ez zalaru gamu atre, sam dugumari obidenda. Radkma unda, ეს თქვენი დამსახურებაც არის, იმიტომ რომ იქ და ძალიან ძლიერი ქალი არის. ქალი, რომელიც ყველაფერს უძლებს ნებისმიერ სიტუაციაზე, როგორც მაგალითი ისე ხართ მისთვის. Რა ხდება მის სახლში, ნახოთ, რა ხდება. Так. Ну, სახლში რა ხდება, შეიძლება რამე პრობლემები არის, რომელიც ეგაც ცდილობს რომ გაუმკლავდეს, შეიძლება ელოდება სტუმრებს სხვადასხვა ეს ადამიანი. Are se bete momente, rot, ca antitona pirep sa ta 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 sa sa magram. Oloșin tova și ca tu rame, a problema mea, a problema mea, se sunt cu alte, a cara li se se te situație, ruda ușo te ha rame tsudi os ara. Tu da ușo at esa da mea ni e ha pirep de ta sa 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 nu ta va sa sa midis esa ariset asla momaval și upro. Arsul s-a luat să da, mi-e de vârf, mi-e Princip și asta te rog să mă duc la Mario Bac, Adamian, Adamian, s-a gădat scotile, ba mi-e cu buliro, unde și eu țual rame, ra, da, ușor ce le pasă și gidomit, cu atât s-a dat arapire, arcamut, este afla, cu atât drua rame și eu țual. Hai, gata, că e tine energie, anu, ჩვენ ვამბობთ როგორც ენერგიებში ხო რა ხდება და ახლა დანარჩენი თქვენ თვითონ უკვე მიხსნით ხო რა ხდება ნუ ნახოთ აბა კარიერაში და სამსახურში რა ხდება ახლა ძილის ცვლილება არის გაიგეთ ანუ როგორი მომენტი არის პრინციპში ან ნუ მე ვეთყოდი რომ აქ არ დავშ მერყეობა და რაღაცა მაგრამ ამ შემთხვევაში მე ხვდები რა ისეთ
აქ ადამიანის ადამიანმა გადაწყვეტილება მიიღო, რომ მე უნდა ავიღო ჩემს ხელში ჩემი ბედი და მე უნდა ვმართო. მე უკვე საკმარისე თუ დაუშვათ ეს ადამიანი იდგა სახლში და ნერვიულობდა, რომ თქვათ ახლა ნუ არის პერიოდი, თქვათ სამსახური არ ქონდა, ან ისეთი სამსახური ქონდა, თქვათ, რომელიც არ მოსწონდა სიტყვაზე, რომელიც არ მოქონდა, თქვათ, შემოსავალი. აქ რაღაც ახალი ეტაპია ამ ადამიანს და უკვე ფიქრობს, რომ საკმარისია გლოვა და ნერვიულობა, უკვე უნდა დავიწყო მე, ანუ შევცვალო რამე და აქ უკვე ბედი ცეხმარებდა, რა ხდა, არკანები არის ახლა. ახ გითხარით მაღალმა ძალებმა და ეხმარეს ამას. აი ეს არის დახმარება, როცა უკვე ერთობიან და ეხმარება, ბედი ეხმარება. ან დრო მოვიდა უკვე რამე რომ შეიცვალოს. ნახოთ, თავში რა უდევს. თავში უდევს აი თავისი ბედნიერება. თავში ფიქრობს ფატაშორის, ახლა ამას თავში ფიქრობს თავის თავზე, შეიძლება. შეიძლება თავის ქალზეც, რა ქალი ახატია, შეიძლება. უდევს, იცით როგორი მომენტი არის. დაჟე მაგასაც ვეტყოდი, რომ აი აქ კი არის, ნუ როგორ თუ კლასიკას შევეხებით, თავში უდევს ის თავისი, ну, ის მომენტები, რომელიც მაგას აკმაყოფილებს, ხო, მაგრამ ეს არის არაკული. არაკულში ყოველთვის უნდა ვაკვირდებოდეთ ჩვენ გლიფებს. გლიფები რაც ახატია, ანუ აქ არის ქალი. და ქალი, რა თქმა უნდა, ეს ფიქრობს თავის ქალზე, თავის აი ცხოვრებაზე ფიქრობს ხოთაშორის ეს ადამიანი. ან შეიძლება და აი კომფორტზე, ანუ სიყვარულზე თავის თავად ფიქრობს ადამიანს, თავში უდევს სიყვარული და შეიძლება გითხრათ, რომ პრინციპში აი ნახეთ როგორ საინტერესო მომენტია. ან ადამიანს ის ქალი, ანუ ვისაც არის უქონის აი ამ პირობებს, რომ ეს ადამიანი кайფობს და მაგრათ არის რა კარგად. ან შეიძლება ოცნებობს ადამიანი იმაზე, რომ ნახეთ ახლა პრინციპში ისეთ დაჟე რას ვეტყოდი, რაღაც ესეთი ეტაპი არის, რომ მე ხო გითხარით, რომ აი აქ სახლიდან ადამიანი მიდის საგრიანი და ცხრიანი შევიდეს, ხო ასეა? და ამიტომ რა გამოდის, რომ ადამიანმა მიხვდა, რომ მე უნდა წავედ, თუ მინდა კარგი ცხოვრება და თუ მინდა მე ყველაფერი კარგად მოქონდეს და არაფერი არ მაყლდეს, რაღაც უნდა შევცვალო მე და რაღაც უნდა ვიმოქმედო, საკმარისია, თქვათ, ახლა ჯდომა სახში დავუშვოთ, ხო? ან თუ არი ჯდა სახში, უფრო მეტი უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ უფრო კარგად ვიყო, უფრო კომფორტულად ვიყო, უფრო მშვენივრად ვიყო. გაიგეთ? აი ეს და შემიძლია თქვა, რომ აქ ქალის კიდე როგორც გეუბნებოდეთ, ქალის მნიშვნელობაც არის აქ, რომელიც მოგმედებს მასზე. გულში რა, აი გეუბნებოდეთ, ეს უბრალოდ სულში გულში. ქმედება აქ გეუბნებოდეთ, აქ არის თუ თქვენი კაცი დაუშვით ახლა ისე ვისი წევს დივანზე და ვაფშე არც ფიქრობს, არც არაფერს არაკეთებს, არც ვერცხედავ თქვენ მაგაში ცვლილებას. ეხლა ნახეთ, აქ როგორი შეიძლება იყოს ცვლილება? თქვენ ისეთი ინტუიცია მაჩვენეს ახლა გვეთხების დედოფალი, ოვალთვის ქალს აქ მაგარი ინტუიცია და აქ თქვენ უნდა იგრძნოთ მისი ენერგია, უნდა იგრძნოთ, რომ რაღაცა ცხდება მაგ ადამიანში, შეიძლება უფრო გახდა ისეთი მოძრავი, შეიძლება რაღაც აფურიაქებული, შეიძლება დადეს იქით რაღაცა სეძებს რა, ეგეთი ენერგიები, გაიგეთ? შეიძლება უყურებს, თქვა, დაუშვოთ რამე ისეთ ვიდეოს, სადაც აი კაი ცხოვრება რო არის და კარგად როა, კაი მანქანები, აი ეგეთი რაღაცები და ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ ადამიანში დაიწყო რაღაცა ეს სხვადასხვა ენერგია. პლუს კიდე თუ თქვენ თვითონ ხართ ესეთი ქალი, რომელიც არის უძლიერესი და ქალი, რომელიც თვითონ მუშაობს, შრომობს, რამე საკეთებს, ხო, თვითონ ცდილობს, რომ გაუმჯობესო თავისი ცხოვრება, რა თქმა უნდა, ეს არ შეიძლება რომ არ ემოქმედოს მაგაზე. კი, კარგად არის და კარგად მშვენივრად შეიძლება გრძნობდეს თავს, მაგრამ მაინც იცეს მაგან, რომ ახლა კაცი ვარ და მეც უნდა გავაკეთო რამე. აქ უკვე გმედების ხასიათზე არის ეს ადამიანი. შემდეგ ნახოთ, ახლა რა უხარია მაგას. აი ზუსტად ეს უხარია, გაიგეთ? ამას უხარია ის აქ აგვეჭველა ეს პოზიცია არის იმისი ადამიანმა, ან უკვე იშოვა სამსახური, ან უკვე დგას მაგ გზაზე და რა უხარია, ზუსტად ეს უხარია მაგ ადამიანს, რომ შეიძლება ესეთ როგორი რე, ანუ აქ даже პოზიცია შეიძლება კიდე ვისი, რომ აი ეხლა გავიდა სამსახურში სიტყვაზე, ხო, ეხლა დაეწყო შემოსავალი და აი თითეული პირველი თქვა ხელფასი შეიძლება აიღო და
titeuli mise namushevari puli aris mistis mnishnelovani ano akademiani romelis svates shoris uqvars mshrom ano qolo shemtkhovashi shromeli adamiani ra magam mzat aris shromos da imistis ro didi puli ro kondes mzat aris shromos da zalian ai geti momente da printsepshi magas es uharia rom არის დაუშვოთ სამსახური მაგ იმისთვის რომ მე ჩემი პრობლემები გადავწყვეტ ან ვიშოვი ან ვიოცნე ნუ ყოველ შემთხვევაში ახლა უხარია კიდე რა შეიძლება უხარია ეცეთ თუ დაუშვათ ამ ადამიანს აქ ეს პერიოდი რომ თქვენ ნუ აი აქ უბრალოდ ცდილი არ კანი რომ ანუ კარგად რაღაც კარგად გრძნობთ ამ ცხოვრება უხარია და შეიძლება რაღაც ანუ თქვენ აძლევთ მაგას ისეთ პირობებს რომ მაგას უხარია და კარგად გრძნობთ თავს რა. რა წინს? აჰ. რა წინს? საინტერესო, აბა მოიცა რა დარგში წინს რო ეს ხალი რა. რა არის? Რა არის იცით გოგოები აქ შეიძლება რა წკინდეს აი თქვენზე იცით თუ დაუშვოთ თქვენ მისი არგჯერა არგჯერა თქვენ რომ მას შეუძლია რა ხო ეს ძალიან წკინს აი თქვა დაუშვოთ თქვენ ფიქრობთ რომ არაფერი არ გამოგივა სიტყვაზე ან ეს შინაგანად ფიქრობს ესეთ მომენტებს რომ აი ჩემი არჯერა პლუს კიდე თუ თქვენ გითქვიათ რომ всё დავშორდეთ ან მე წავალ ან არ მჭირდები ან აი თუ დაუშვით საყვედურებს უბნებით ან დაუშვით ანახებ თქვენ იმას რომ თუ წახვალ და ძალიან დიდი და ნაკლისი ჩემთვის არ იქნება ხო ეს წინს პირველი დედოფალი გაშლაში რა თქმა უნდა ეს არის ადამიანი რომელიც უყურებს ეს ყოველთვის მასია ამიტომ მე აქ არ შემიძლია ხო თქვა რომ დედა მისზე წკი თუ დედა ხარ მაშინ თქვენზე ბრაზდება ეგაც თუ დაუშვით თქვენ არაძლევთ საშუალებას მაგას რომ წავედეს და იმუშაოს და შეიძლება რამე დაბრკოლებებს უქმნი თქვა ეხლა ნუ ა გოგოებო ცოტა რა არის იცით თითქოს არ ხო, აი ეს პოზიცია ნახეთ. კიდე რა წყინს ეცეთ? გეტყვით. თქვენ ხართ ძალიან ძლიერი ადამიანი. ქალი, რომელიც, ну, ჩვენ თავიდან მეგვაჩვენებს, ხო, იყო ქვერთხების, მაგრამ პლუს კიდე გვაჩვენებენ, რომ ქალი, რომელიცაც აი ბევრი შემძლე რა, მშრომელია, მზრუნველია, ბევრი რამის შეუძლია, ხო? და მაგრამ აი შეიძლება თუ როგორ არის შეიძლება არაფასებ თქვენ დაუშვით მის ქმედებას მაგრამ ამ даже ქმედება ან გუგუბ ვიღაცასთან ექნება რომ შეიძლება ფიქრობ არ ჯერა ჩემი ან არ ვუყვარვარ აკა ეგეთი რაღაცა ძაამაგრად განიცდის ან შეიძლება არ იღებ თქვენ მისგან ან თითქოს როგორ არის იცით ფიქრობს ადვილად შეუძლია ჩემი დაკარგვის აი ეგეთი რაღაცა ან კიდე რა წყინს რომ გიმტკიცებს ეგა სიყვარულს გიხსნიე და თქვენ არ გჯერა და ამაზე აღარ ვიცერით და უმტკიცო ხო ამ ქალს რა დაიღალე რა აი ეგეთი რამე შეიძლება იყოს კი ბატონო აი ნახეთ კი და აი ნახეთ ეს მაგისი ხო მაგრამ დაუნტკიცებ მამას მე ყველა ვარიანტში რაღაცა აი არ გეუბნება გოგოებო ეს არ გეუბნება გიმალავს აი ეს გიმალავს ნახეთ ამას აქ რაღაცა ჩაფიქრებული აქვს
ხმელთაშუის ძალიან ხშირად, აი მარტო რო არის, ძალიან ნერვიულობს, ძალიან, იმიტომ რომ იცით როგორ არის, აი ეს ადამიანი თვლის, რომ მე ვდებ ბევრ რესურსს თქვა ჩვენ ურთიერთობაში სიტყვაზე, ხო? ანუ მე ვცდილობ მაქსიმალურად, რას შემიძლია, ის რესურსიც მაქვს, იმით ვაკეთებ ყველაფერს, მაგრამ თითქოს თქვენი დაუნახავლობა არის, აი თქვა, ვერ ხედავს, ან არ იღებს, ან აღარ ვიცი კიდე რითი დავანახო, მაგრამ აქ არის როგორი სიტუაცია, მე არაფერსაც არ გეტყვი შენ. ცოტა ხანი მოიცადე, მე ხა თვითონაც გამოვალ ამ მდგომარეობიდან, მას კი არ ვიქნები, როგორც შენ ფიქრობ. იბატონო, აქ იქნება სამართლიანი კი. კი, ამას ხეთაშე ძალიან დიდი იმედი აქვს, თავის ჯერა ამას, რომ მე მაინც გაუმკლავდები, დრო გავა, ცოტა კიდე გავიდეს დრო და სამსახურსაც ნორმალურს ახა ყველაფერსაც ძალიან კარგად გავაკეთებ. იმიტომ რომ ამას შეიძლება ახლაცეთ როგორ არის, რა თქმა უნდა, აქ ადამიანი არის მზად ფულის გულისთვის, იმუშაოს ბევრი, მაგრამ შეიძლება თქვენ არაძლებთ მაგას, დაუშვოთ ახლა ესეთ პაძიეშკას, რომ მაგან მიხვდეს, რომ ან თქვენი სიტყვები რაღაც ძალიან გულს ტკენენ ამ ადამიანს, რა ეგეთ რა ხდება, აი ეგეთი რა ვიზე ან რაზე ოცნებობს. ოცნებობს ხმელთაშუა, კიდე ერთი მომენტი რა შეიძლება იყოს აქ. ადამიანი შეიძლება გეუბნებათ თქვენ ცოლად გამომყევი, აი აქ, მაგრამ თქვენ ვარს ამბობთ. არ მინდა. ესეც გულს თქვენს. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ არ გჯერა მაგისი და ან პლუს კიდე ნახეთ, კიდე რა როგორი მომენტი არის. შეიძლება მაგას რაწყინს და ის რომ თქვენ არ ახართ მისი ცოლი, მაგრამ არის როგორი პრობლემა არის პრინციპში მასში, შეიძლება მაგას არ შეუძლიერო, რომ თქვათ, თქვენ წინადადება შემოგთავაზოთ. იმიტომ რომ არის რაღაცა მომენტები, პრობლემები, ну, აქ შეიძლება ასაკობრივი თქვათ, აქ შეიძლება, ну, სხვაობა აქ შეიძლება იყოს. თქვათ, რელიგიის თემები, ну, სხვადასხვა თემა შეიძლება მიზეზი აქ ამ ადამიანს იმისი, რომ რატომ არ შეუძლია, ხო? თქვაუშოთ, რომ თქვენ იყოთ მისი ცოლი და ამაზე წყინცეთ, რომ აქ მაჩვენებს, რომ მე მინდა საერთოდ რომ ეს სიტუაცია შეიცვალოს, გაიგეთ რა? ამას იცით, კიდე როგორი მომენტი აქ იცით? ეს ადამიანი ოცნებობს იმაზე, რომ გავაკეთო ის, რაც მე მინდა, როგორც მე მინდა, მე ვიყო ჩემი ცხოვრების მართველი, ეგაც არის რა. იცით რაზე ოცნებობს? სხვადასხვა გოგოებო, ამას იცით რაზე კიდე ოცნებობს? ან ვიზე ოცნებობს თქვენზე. აქ მე გეტყვით, ვისი პოზიცია რა პოზიცია არის. შეიძლება აი ზუსტად ეს მომენტი, რომ თქვენ რო აქ არ გჯერა და ჯიუტი ხართ, იმიტომ რომ ახლა ეს ქალი პენტაკლების დედოფალი, სხვადასხვა ძალიან ჯიუტი ქალია. მაგრამ ამას რა უნდა იცით, რომ მე მინდა მართვა მინდა, მე ურთიერთობის, მაგრამ თქვენი მართვა უნდა. ага არ გამოდის, რთულია. თქვენ ისეთი ხართ აქ, რომ არავითარ შე აი თქვენი აზრი გაქვს ყველაფერზე, თქვენ უნდა იყოთ პირველი ყველაფერზე, თქვენ რასაც იტყვით ის უნდა იყოს, იმიტომ რომ მაგარი ინტუიცია გაქვს ძალიან კარგად იცით ყველაფერი და სხვადასხვა აი თქვენ რა ასეთ პოზიციაში ხართ, ძალიან ეს აი ესა ნერვიულობს. იცით ის რომ თქვენ ვერაფრით ვერ გმართავს ეს ადამიანი, მაგის და ნერვიულობს აქ. კი. მე მინდა ვიყო აქ და ამას უყვარს, ეგეთი რაღაც პირველობები უყვარს ამ ადამიანს, აი ძა მაგარად. სხვადასხვა თუ პირველ შერი დაბადებული ან პირველ თვეში, ეგენი ეს როგორი ტიპები არიან, ეცეთ საერთოდ დაუშვით ახლა ისე რომ თქვა გადავედეთ უშუალოდ დაბადების თარიღზე, ინტერეს ეს ხოლმე უბრალოდ ენერგიას გვაჩვენებენ, ამათ არ უყვარს როცა მაგებს, როცა არის ურთიერთობაში დაუშვათ მეორე ადგილზე, არასოდეს არ იქნებიან ეგენი რა.
tu ar arăți ise robot smas, cer de vad robot smas, unde, ui, mi-am pers, zanga, ise are nevoie. Dacă vinul cu ars în ahot, vinul cu ars magas, vinul cu ars samparo, cu ars fos, șudoba cu ars, vinul cu ars magas. Vin să ai mici samparo, cu el au cu ars samadan, în spate șoriz, aha. Sfata șoriz, ruguri tipi, iar este țet, am as șebe, am șobloțul cu ars, erdogare, gătiram, țaris. Ici trăiesc magas, an rau cu ars, an vinul cu ars. Ac mi vet code imens rom razat smoa ak magistui siamulnebas ai is uqars magas ano razat tak ab vingi uqars otsnebebi uqars magas otsnebebi uqars tsalian dan plus kide aris rogoritset. Nu, acțiunea rugurintei mare, sicit, cita egoisturi, mi-e vetode, la acțiunea are se egoisturi poziția, imitorom. Ama sunda, ra, rom, olaperi, os, isi rugurți, mi minda. Da, anu, titku, sicit, nu, marta, ma, ai, uprura, ra, se stu, ola, se zvane, na, ma, su, ola, stravi, stravi. Da, mereu, ko, da, na, ce, ne, ola, da, olaperi. Am văzut că de magare s-a ales egoistic, o văd tu s-a ales egoistic. Ce e rumea de mere de mercene. Nu are s-a pide și la baușubit s-a nu pars. Atât la argamovit a expoziția, că tu ai cazăr chiște, deci se ieșinie. Nu, ai zis, da, ma se ieșinie, emisirom, Ila are o cea de bun, ce mi energie X, are așa să de banul gulist chivine. A care sunt răguri momente, îți tro ai meșinierom, meși eșinia halate sfata și aveți. Sfata și aveți, is, da, și aș și mi-e de tocară, ai scuie pana, tu are sraga scuie pana și scuie pana, ți mostru în smaga sra. Da. Arbiți horba, mulțumesc. Da, arunde roiesc, horba, tu ca ta, nu arco. Adeja e havet odet drogurariz. Amas e ha sheleba tu da ujo tkven uknit magas kajt shorobas. Da tkven magas se tko te hlad nu zrunavt. Ak adamians roguri moment e akucit. Argat grzunobs tavs. Ak magam daža shishi ak sheleba ru das arda srudes ez zukola peri. Kaj get im denat argat varme e hla. A e sares da. Nu sada e magis. Ședeche, da, nu am azi da, e să scrie obne vete să dea mi ani, ar da, nu, ar avea dar sunt hova și ar avea să mi se scuple basro, dar ar avea un misi, argat, a egetic, argat, opna. Academia ne are să rogorice, ki, zog și ele va da ușor, zog este o secneva situație, rog, ca bers, romă, smagram, când nu are scale, am ca se sifce și romele țare, nici nu vă va nici virpasi, ola pris mi uha davat, romelic mok medibs magaze, romelic unda rom, da ușot, romelic nac unda magi roi, os magam tuiton rom artam de surti, e topa de situație, da, ucu are se scale are magisti magalite, da magaz bitsks adzele, so tuitonac ișomus, da ca aketus, da ca haros magram, ako pro tavis tavze pikros. No, princip, še eha normaluri pozicija, da eha vela adamiani are se egoisti. Čujem, raca ruda gala kodat kargi, vaketet imistri sru, čujem, kargat vi krzno tavi, im tero čujem, ja hlo blebi dru kargat arjen, čujem, smagit vart kargat, ho? Amas, arunda am komportis da kargla, ga egit, nam gilat arunda, arunda ero es da srudes, ki arunda ero es da srudes, ara vitar šem tovaši, ara, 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 ara. Es čimi gogo, čim tan minda i osta. Ak kali separul. Da, še brzoleba. Ro aravi dar šom tkova, še aravi sar mislim sa sadami, ani upleba sro vidme čaj, še ičras magi sirce še da vidme ehla movides da ak da arakvijus iz situacija, ra situacija cehla akari sro gorice komporti modis mik arga tvar. Arak nišne loba, ra galvic ti arga mik arga tvar. Es čemija. Da aravi sar mokcim tkon upleba ro tkon mi damer hojo čemi aceste situații, rasit, roguri țale, ghi ce mi dar de ma, ghi ce mi nerviu, băi, scolă prietam taur de ba,
Olapire, ikneba kargat, maga es aris chemi khali, es aris chemi sivrce da suqola gametsalet. Es aris chemi bedi, es aris chemi siqvaruli. Vaiget, siqvaruli da me samomavlot minda viqo ak chem varsqavtan da aravis ar mis sashvalebas ro chem siqvarul da chem tsvorobas vinme rame tkva sheitanos echbi. Aravit ar shemtkhovashi aravin ar dabedus, imtoro magas aman aerchia uko es khali da imtoro am khaltan aris bedniere da unda am khaltan khondes tskhovreba. Aiget. Ak aris gitkharit. Ma ai es shedeke. Anu akademian archivani gaket. Archivani gaket. Me minde viqo ak am khaltan. Ki nersanerviulo tu rats aris merqveloba khanisi khanase magas chemi siqvaruli. Ეს ჩემი ცხოვრება, ეს ის ადამიანი, ვისთანაც მე მინდა ვიყო. Და იმიტომ რომ ბედნიერი ვარ. Всё გოგოება ამას ვამთავრებ, იმიტომ რომ აკა ძაამას არ არ კანები. Მე ხო გითხარით, მაღალი ძალები ჩაერთონ, ხო გითხარით? Შეხედეთ, ნახეთ ორი ტუზი და რამდენი მაღალი არკანი. Всё. Წერდილი, ბედნიერებას გისურვებ ჩემო სიხარულებო.